Daily Mail-ის ცნობით Manchester-ის შემტევი Alexis Sanchez-ი Inter-ში ჩაირიცხება. Milanuri კლუბი ჩილეს სეზონის ბოლომდე ინათხოვრებს. შემდეგ კი მხარეები მის ტრანსფერს განიხილავენ. ის ხვალ მეჩემოწმების გასავლელად იტალიაში ჩავა. ცნობილი გახდა, რომ თავდასხმელმა Mauro Icardi Napoli-ში გადასვლა არისურვა და გუნდში დარჩება. შეგახსენებთ, Inter-ში გადავიდა Manchester United-ის ფორვარდი Romelu Lukaku და Serie A-ს პირველ ტურში Lecce-სთან მოგებულ მატჩში დებიუტის გოლის გაიტანა. მათი სახით Inter-ს შესანიშნავი შემტევი ტრიო ეყოლება. პლუს Lautaro Martinez-იც არაა ურიგო თავდასხმელი და ამ სეზონში Antonio Conte-ს კრებული ყველასთვის ანგარიშგასაწევი ძალა გახდება.